მოგესალმებით ყველას, ჩემი სახელი არის ანრი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს ისევ და ისევ Clash Royale-ზე. დღეს ჩვენ განვიხილავთ ჩემ ახალ დექს, რომელიც არის მორტარის დექი, სადაც არის მორტარი შეტევაში, მაინერიც, ასე ვთქვათ, შეტევაში, ლოგი დაცვაში მორტართან ერთად, ფაიერბოლი დაცვაში, როგორც ყოველთვის მორტართან ერთად, ნაითი მორტარის დაცვაში, მინიონ ჰორდი მაინერთან, აის სპირიტი მორტართან დაცვაში, გოლემი მორტართან დაცვაში. ასე თუ ისე კარგი დექია, მოდი დავატონოთ. ასევე შემოდით ასევე კლანში ჯიოსაბა YouTube, კარგი კლანია, ერთ-ერთი იუთუბერის კლანია ჯიოსაბასი, ვინც იცით და შემოდით რავი. მოკლედ გავხსნათ ახლა ეს free chest-ები, goldi 1, ბარბარიან ჰატი და 11 ბეცი. დიდი არაფერი. Goldi ორი ჯემსი, დიდი არაფერი, ესეც ერთი დარკ გობლინი და 11 ბეცი, თუ ვიცით როგორც ეძახით. 255 გოლდი, სამი მინიონი, 12 ისა, ესა და ასეც არ ხმარობს სხვათა შორის აქედან. ძალიან მინდა ახლა მინიონ ჰორდის, ანუ უფრო სწორედ მორტარის გადაყვანა. ლეველ 11-ზე, მაგრამ ვფიქრობ ლეგენდარი ვიყიდო თუ მირორი გადავიყვანო. კარგი, მოკლედ დავაწყებინოთ ამას გახსნა ამ silver chests. ხო, გავხსნათ და სანამ ვიდეო დაიწყებოდეს, მინდა განახოთ ერთი ესეთი უმაგრესი რეპლეი. ამ ჩემი მორტარის სტრატეგიის, რომელიც იყო ასე ვთქვათ ქამბექი, შეიძლება ჩავთვალოთ ამ სტრატეგიის, რადგან ძალიან მაგრად მიტევდა და ბოლოს მოხდა საოცრება და რატომ მიყვარს თან მორტარი, იმასაც გეტყვით და რა ხდება და როგორ არის მორტარის დროს. ახლა ცოტა ბევრი დრო დაჭირდება შესვლას, მაგრამ ეგ არაფერი. მაგრამ ძალიან მაგარი ვიდეო იქნება და ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ ვისაც გექნებათ კარგი ჩესტები. ხო? აჰა. ორ იქსი ავაჩქაროთ. ჯერჯერობით დიდი არაფერი არ ხდება. და მოდი ვუყუროთ შემომიტია მან როგორც ხედავთ, რა ქვია, ვალკირიეთი და ფორნეისით, მე კიდე აქეთ ვიყავი. კარგ დროში, ასე ნაითით ჩვეულებრივად დავდეფე, არ გამჭირვებია ესე მართლაც გითხრათ და აქეთ მოდის ელიტ ბარბარიანები, ლეველ 12 სასტიკები არიან რა. აქეთ უკვე ჰოგი მოდის, მაგრამ აქეთ კარგი მაინერი დავსვი და თაუერიც ჩამოუგდეთ, მე მგონი აღარ მახსოვს. კი, ჩამოუგდეთ და რავი. ჯერჯერობით კიდე არაფერი არ ხდებოდა ისეთი, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრია მორტარი კარგად ამის დასაცავად და რავი, კიდევ კარგად მივიდიოდი, ნახეთ თუ რამდენი დამაკლო. ნუ და ვიფიქრე ეს თაუერი უკვე აღებულია თქო რა და ასე ვიყავი რა. ბოლომდეში ვიყავი წაგების. აქეთ კიდე მოდიოდა ლეველ 9 მუშკეტერი. აი ნახეთ თქვენ თვითონაც თუ რამდენი დამაკლო ამან. დავაკვირდე სხვა თუ და აი ძალიან აი ეს მე update-ის შესახებ გალადონის ტვიტერით დავუკავშირდი და მითხრა რომ ასე გამოდისო და ასე გამოდისო. ანუ რა ხდება ახლა? რა ხდება და ანუ როგორი პონტია იცით? მოიცადეთ აქ ჰოგი დავდგათ, ძალიან გასახარებელია თან ჩვენთვის. ანუ რა როგორ იქნება ახლა? აქედან გამოვა, ანუ special offer-ი იქნება და ამ special offer-ი იქნება ჯემები რა და ეს იქნება 14 000-მდე ჯემი. ანუ 14 000 ჯემი იქნება, როგორც არის აქ მოცემული რა. ეს special offer-ი იქნება და ჩვენთვის ის არის კარგი, რომ ეს ეღირება ფული. ანუ coin-ი, ფული რა, ფარა, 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 ფარა. ხო. და ზუსტად ფასი არ ვიციო, მაგრამ შეიძლება ასე ვთქვათ იყოსო 60 ან 80 000-იო. აქედან იქნებაო და ჩვენ შევიძიეთ 14 000 ჯემს. კიდევ ძალიან მაგარი რაღაც გამოდისო, ხო და ასევე ცოდვი რაღაც და ანუ აგიხსნებთ ყველაფერს კიდე აპდეითის შესახებ. მენთეის ბრეიქი იყო და ვკითხე რატო იყო და რამე რომე. ანუ აქეთ მაინერს ემატება ლეველი რა იყო და სიცოცხლეო, ლეველ 200-ო და ნებისმიერ ლეველსო ემატება 100 სიცოცხლე, ანუ 1200 ექნება ჩემ მაინერს სიცოცხლე. კიდევ ის რო კლან ჩესტში იქნება, ანუ კლან აქ ჩესტი ხო ეწერება და აქ ჯემ ეწერება რა. თუ უნდა ვიდეს ყველა მოთამაშემ ანუ 100 ქრონს უნდა გადაცდეს და ყველა მოთამაშე მიიღებს საჩუქრად 6000 ჯემს. მერე, როდესაც მე გამოვა ეს, ამ ყველაფერს რა თქმა უნდა შევასრულებ და შემოგთავაზებთ აი აქედან ჯემები მე მგონი მეყოფა. კი 10000 უნდა. ხო კი მეყოფა როგორ არა კაცო. გავაკეთებ ამ ტურნირის სახელსაც, ყველაფერს მოვუფიქრებ, ჩავუწერ, ნებისმიერ რამეს ჩავუწერ და ნანო დიანით, ქარდიანით, ხო, ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ, მე მგონი თუ არ ვცდები, ძალიან ბევრი ლეგენდარი. რაც რა თქმა უნდა მეც დამეხმარება და თქვენც ლაივი გამოვამაზე და შემდეგი ვიდეო მინდა იყოს ძალიან ბევრმა მთხოვა private სერვერზე, აი Crazy მათ შორის იყო Crazy ბექა, ზორა ხონაშვილი, აი აქ დაეწერება ვინები იყვნენ და ანუ გავაკეთებთ მაგას აუცილებლად ვიდეოს, არ გიღალატებთ, ახლა რა თქმა უნდა მაგაზე. მოკლედ ახლა ამით დაგემშვიდობებით მე, რაც მთავარია, ძალიან ბევრი ვიწვავ კიდე ამ ინფორმაციის გასაგებად და ეს იქნება ნამდვილად ეს აპდეითი ნამდვილად დაიმატება. ხო, ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ არ გამოტოვებთ ესეც, დაალაიქეთ ვიდეო, ძალიან გთხოვთ, რადგან მართლა ბევრი ვიწვალე და დააკომენტაროთ თქვენი აზრი თუ როგორია აპდეითი და თუ მოგწონთ და მოკლედ მომავალ შეხვედრამდე.